გამარჯობათ. მე ვარ დიმიტრი ლეკოიშვილი, ცნობილი როგორც დიტრიხა. ვარ საქსოფონისტი და მულტიინსტრუმენტალისტი. და ეს არის ვლოგი ყველაფერი საქსოფონის შესახებ. ეს ვლოგი და ვიდეოების სერია ემსახურება საქსოფონის როგორც ინსტრუმენტის ინფორმირებულობას და მის მასიურად ინტეგრაციას საქართველოში. მოდით ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის საქსოფონი. საქსოფონი ეს არის ჩასაბერი მუსიკალური ინსტრუმენტი, რომელსაც აქტიურად იყენებენ დღეს მუსიკაში. მოდი ვნახოთ, თუ რისგან შედგება იგი. თითბერი არის კომპოზიტორის შენადნობი, რომელიც შედგება ლითონებისგან, მათ შორის სპილენძი, კალის, ნიკელის და თუთიის. ინსტრუმენტებისათვის ყველაზე გავრცელებული ტიპია ყვითელი თითბერი, რომელიც შეიცავს 70% სპილენძს და 30% თუთიას. სხვა ტიპებში შედის ოქროს სპილენძი და ვერცხლის თითბერი, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა კოეფიციენტები. იგი შედგება 600 დეტალისგან. საქსოფონი გამოიგონა ადოლფ საქსმა 1800-იანი წლების შუაში. იგი დაიბადა ბელგიაში 1814 წელს. მან ისწავლა ინსტრუმენტების გაკეთება მამამისისგან. 16 წლის ასაკში უკვე შემდგარი პროფესიონალი იყო. ამ პერიოდში მან შექმნა მაღალი ხარისხის ფლეიტა და კლარნეტი. მას უნდოდა შექმნა ინსტრუმენტი, რომელიც იჟღერებდა ისე, როგორც ფრას. მაგრამ ხის ამ ინსტრუმენტებისგან აიღო მაგალითი და პირველი ესკიზი დააპატენტა 20 მარტს 1856 წელს. მას ჰქონდა სხვადასხვა ფორმა, სანამ სრულ სახეს მიიღებდა და სანამ ჩამოყალიბდებოდა ინსტრუმენტი იმ სახის, როგორც ის დღეს არის. პირველად მან დაურიგა ადგილობრივ ბიგბენდს და აქედან მოხდა ბიგბენდში საქსოფონის ინტეგრაცია. მისი ბგერა ინსპირაციული გახდა კლასიკური თუ ჯაზის კომპოზიტორებისთვის. 1900-იანებში ამერიკაშიც გამოჩნდა ის შელის ხის ჩასაპერებში. ვისაც დაკაინტერესებთ მეტი ინფორმაცია ადოლფ საქსის შესახებ, შეგიძლიათ მოიძიოთ ინტერნეტში ან გაეცნოთ აი ამ შესანიშნავ წიგნს, რომელსაც ჰქვია ინვენტიუ დე ჟენი, გენიოსი გამომგონებელი. ჩემი რჩევა იქნება, ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ წაიკითხოთ, მხოლოდ ეს არის ფრანგულ ენაზე, ასე რომ ვინც ფრანგული იცით, წაიკითხეთ ეს წიგნი, არიანეთ. სიტყვა საქსოფონიც სწორედ ადოლფ საქსის საპატივსაცემოდ დაეთქვა. პარალელი რომ გავავლოთ, როგორც დაახლოებით როგორც ტელეფონი, საქსოფონი. საქსოფონების ოჯახი შედგება სოპრანინოსგან, სოპრანოსგან, ალტისგან, ტენორისგან, ბარიტონისგან და კონტრაბას საქსოფონზე. საქსოფონი შედგება ძირითადად სამი სეგმენტისგან. ეს არის ბოდი, მთლიანი სხეული. ეს არის ესიკი. და ეს არის მუშტუკი. მუშტუკზე თქვენ ხედავთ, რომ დამაგრებული არის ტროსტი. ტროსტი არის მზადდება ბამბუკისგან. ტროსტი ინგლისურად თქვია reed, ხოლო მუშტუკს მარფის. სწორედ ჩაბერვის დროს აი ამ ტროსტის რხევის და ვიბრირების შედეგად წარმოიქმნება ბგერა, რომელსაც შემდეგ ამ ბგერებს და ნოტებს ვიგებთ საქსოფონის კორპუსის საშუალებით. ახლა კი საინტერესოა, თუ რა ჟანრებში იყენებენ ძირითადად საქსოფონს და სად უკრავენ მას. ის გამოიყენება სხვადასხვა ჟანრებში. მაგალითად, პოპში, ჯაზ კვარტეტში.
ჯაზ ბიგ ბენდში. ფანკში ბოსანოვაში ლათინო მუსიკაში ჰიპ-ჰოპ ჯაზში ფანკ როკში სხვადასხვა საავტორო მუსიკაში ასე შემდეგ მადლობთ რომ გვიყურებთ და subscribe-ით და გამოიყენებით YouTube-ზე და დაელოდეთ ვიდეოებს. შემდეგ ჩემი ვლოგი შეეხება თემას თუ როგორ ჩაიგდეს აფროამერიკელმა ხალხმა ეს ინსტრუმენტი საქსოფონი და როგორ გახდა როგორ ჩამოყალიბდა შემდეგ ჯაზის ერთ-ერთი წამყვალი ინსტრუმენტი. დაელოდეთ და გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი.